Sağalım şu dobi sakma alıtrım güya uğrayıp desa akıl katsiz matrisa gadatsema realu bazı romansı çıxorubda romansı tıxşirat argı çönü. Sol 37 წლის წინ 9 მაისი დიდ სამამულო ომში გამარჯვების დღე იყო, რომელსაც საბჭოთა კავშირის მოსახლეობა ერთსულოვნად აღნიშნავდა. საბჭოთა კავშირი დაიშალა და ახლა 9 მაისში ფაშიზმზე გამარჯვების დღეა. თუმცა სათაური ამ შემთხვევაში მეორე ხარისხოვანია, განსაკუთრებით კი იმ ადამიანებისთვის, ვინც მეოცე საუკუნის უდიდეს ომში უშუალოდ მონაწილეობდა. ერთ-ერთი მათგანი შოთა ბუაძე დღეს მატრიცაში. Sağamşıdobisa, baton şota ძალიან დიდი მადლობა მოგზაურობისთვის და გილოცავთ ომში გამარჯვებას. არ ვიცი როგორ უნდა დიდ სამამულო ომში გამარჯვებას თუ ფაშიზმზე გამარჯვება, როგორ მოგილოცავთ? Მე ნებისმიერ რედაქციის თანახმად. ეს ორივე და იგივეა რა. ფაშიზმზე გამარჯვება იყო, იგი დიდი სამამულო ომში გამარჯვება იყო რა. მაინც თქვენ ახლა დღესაც ესე აღიქოთ, რომ ეს იყო დიდი სამამულო ომი. ნამდვილად ეს იყო დიდი სამამულო ომი, იმიტომ რომ ჩვენ სამშობლოს ვიცავდით და რა თქმა უნდა სამამულო ომი იყო. ერთი კიდე ესეთი კითხვა მაქვს, როგორ ვთქვა, ცოტა პროვოკაციული. ახლა მიმდინარეობს იმის გარჩევა, 8 მაის უნდა აღინიშნებოდეს თუ 9 მაის. თქვენ როგორ ფიქრობთ? გაქვთ რამე? ეს ვიღაცების მონაგონი ამბავია, რა თქმა უნდა. ომი დამთავრდა 9 მაის. აი ზუსტად 1945 წლის 9 მაისის საღამოს ჩემი მე საზენიტო არტილერიაში ვიყავი და ჩემი ბატარეა მორიგეობდა. სად იყავით აი ამ დროს? ამ დროს ვიყავით გერმანიაში, აღმოსავლეთ სილეზიაში, ქალაქ ბრესლაუსთან ახლოს არის გლოგაუ ქალაქი. და იქ ვიდექით და რომ ღამის 3 საათზე გადმოსცეს ტელეფონოგრამა, რომ ომი დამთავრდა, გერმანიამ მოაწერა ხელი კაპიტულაციაზე. Ну, ჩვენ სიხარულისაგან, რა თქმა უნდა, ამას ველოდით რამდენი ხანს და პირდაპირ ცეცხლი გავხსენით ყოველგვარი მეტაორის მიწების გარეშე. Упро салюти, ალბათ, ვიрет ცეცხლი შეზღუდა. Да ჩვენ ამის უფლება არ ქონდა მეტაორის გარეშე, მაგრამ მეტაურს ეძინა მიწურში და რომ ეს ცეცხლი გავხსენით, გაფიქრებულ გამოვარდა ეს. Რა ხდებაო? იმას ეგონა ჩვენ დაგვესხა ვიღაცა თავს. და ჩვენ ვთხარით, რომ ომი დამთავრდა, გადმოსცდა იმას, გაუხარდა და რა თქმა უნდა, ისიც შეუერთა ჩვენ სიხარულს და მისი ნებართვით კიდევ გავაგრძელეთ ამ სალიუტის მიცემა. ბატონო, დღეს ვკითხულობდი ომის მონაწილეთა რაღაც მოგონებებს. Არის ბევრი წიგნია, ბევრი სტატია ამაზე დაწერილი და ძალიან ბევრი ადამიანი ამბობს, რომ ეს იყო ყველაზე ბედნიერი დღე მათ ცხოვრებაში. თქვენც ესე დაგრჩათ 9 მაისი, რომ ამაზე ბედნიერი დღე? რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. ეს იყო უდიდესი ბედნიერი დღე მთელი ჩვენი ქვეყნისათვის და რამე ჩვენი ქვეყნისათვის, სოფლიოსათვის ეს იყო. ეს იყო კაცობრიობის განთავისუფლება, გადარჩენა ამ ფაშიზმისაგან, ამ ტირანიისაგან და რა თქმა უნდა, ეს უდიდესი დღე იყო. ყველა გახარე, ყველა განიცდი და გახარებულიყავით. რამდენი წლის იყავით ბატონო? მე 42 წელში წავედი ჯარში, ნოემბერში. 17 წლის ვიყავი. საშუალო სკოლა დაამთავრე და ერთი სამი თვე გვავარჯიშენ ფიზიკურ მომზადებაში და შაშხანის სროლას ესწოდა. ნოემბერში გაგვიყვანეს. გაგვიყვანეს, მე ხონიდან ვარ, ხონის საშუალო სკოლა დავამთავრე. და ქალაქ სამტრედიდან, სადგურიდან გაგვიყვანეს. აი ერთი შტრიხი მინდა მოგახსენოთ. აი როგორ ვიყავით ჩვენ მაშინ აღზრდილი. რა დონეზე იყო პატრიოტული აღზრდა მაშინ. და ჩვენ რამოდენიმე ახალგაზრდა ჩვენ ბიჭები ვიყავით. სამი დღეს მოგიხვდა სამტრედიის სადგურში ცდა, იმიტომ რომ ომი დაწყებული იყო, გრაფიკი დარღვეული იყო, რა თქმა უნდა, და მატარებელი არ იყო, რომ წავსულიყავით სოხუმისკენ. და იქ ფიცი დავდევით ჩვენ ამ ბავშვებს, ბავშვები ვიყავით, რა თქმა უნდა.
შვიდობით სამტრედია. Აწი ვერ გნახავთ. დავიღუპებით, მაგრამ გერმანელები აქ ვერ შემოვა. აი გუშინდელ დღესავით მახსოვს. ის თქვენი ორი მეგობარი. ა? თქვენი ორი მეგობარი ვისთან ერთადაც ფიცი დადეთ. მათი ამბავი აი ვინც იყო ერთი ხაჭაპურიძე იყო ჩემი თანაკლასელი. Şimdi çınobili geologi profesörü iqo. Kide iqo... Kiriya iqo... Kiriya ara... Suç elize iqo armak sors. Damaviz da ukezdi da... Bevriz ele gavida. Bevriz ele gavida. Es uke... Titkmiz samoz dağıtı celi ya da. Ola sarvi çınobdi akla. Es haçapuri dedame... Ert klasi stavlodit, ert stavlodit, imitom kargat gaxsot tavis. Kargat maxsos. Imitom maxsos ro es sul ertat viqavit maxsos sadguris peronze gaviqvane, matarebeli are nakha jeri da zagori are sadarebeli. Avo uchan es elmovali es ortkmovali es. Na shemdeg aseti tsnobil metsneri gaxt. Batunshuta თანაკარგებზე მინდა კითხოთ. ცნობილია რომ სულ გაიწვიეს დაახლოებით 700,000 ადამიანი საქართველოსდან და აქედან 300,000 დაიღუპა. Ну, იმის გათვალისწინებით რომ საქართველოსში თქვათ არ შემოსულა გერმანიის არმია, არ ყოფილა რაღაც მასობრივი დაბომბვა, სულ ორი ბომბი ჩამოვარდა რამდენთან მახსოვს ერთი აქედან სოხუმში. Პრაქტიკულად ამ ომში თქვენ საიდან გახსოვთ? Ну, ისტორიიდან. Აი, ისტორია. Ხო, თავის თავად ამ ომბის უშუალო ნაწილი არ ყოფილა. გამიკიდა. ფაქტიურად შეიძლება ითქვას, რომ ეს 300 ადამიანი იყო ახალ, სულ ყველა ახალგაზრდები იყვნენ. Რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. სულ ყველა ახალგაზრდები და მაშინ 40 წლამდე პირველად გაიყვანეს 40 წლამდე ხო და შემდეგ საინტერესო იყო ის ამბავი ახლა 41 წელში რო 22 ივნის რო ომი დაიწყო ეს იყო რაღაც საოცრება ამ ცნობამ რო ომი დაიწყო მთელი ქვეყანა შეძრა არისო ხო არანაირი წინაპირობა არისო შეიცვალა ყველაფერი აი მომენტალურად აი მშვიდობიან ცხოვრება თითქოს უცბად შეიცვალა და მოუსვენარი მოუსვენობა დაეწყო ხალხს ძალიან ფრთხილობდნენ ბევრი მიდიოდა კომისარიატში რომ წაიყვანათ ომში საოცარი რამ იყო ესეთი ერთსულოვნება ხალხი მიდიოდნენ რიგი იდგა სამხედრო კომისარიატში ომში წაიყვანათ ჩვენც კი მე მეცხრე კლასში ვიყავ 41 წელში როცა ომი დაიწყო და ჩვენც ბავშვებმა მივედით სამხედრო კომისარიატში მაგრამ არ წაგვიყვანეთ თქვენ ჯერ პატარა ხართო თუმცა მე ერთი წელში წლის შემდეგ გაგვიყვანეს ხო ერთი წლის შემდეგ 42 ნოემბერში უკვე გაგვიყვანეს შეიცვალა ყველაფერი და მე მაგალითად 41 წლის 22 ივნის ბავშვი ვიყავი და სოფელში ცხენისწყლის ბავშვი ვიყავი და სოფელში ცხენისწყლის ბავშვი ვიყავი და სოფელში ცხენისწყლის ბავშვი ომი დაიწყო გერმანიასთან და უცბად შეცვა ხალხი და ეს ცხოვრებას უსხვანე და წავიდა ყველაფერი აი ცხოვრების რიტმი შეიცვალა ყველაფერი გადაერთო ომისათვის მზადებაში ქვეყანა დაიმუხტა, ერთ მუშტად შეიკრა. ყველაფერი კეთდებოდა ფრონტისათვის. ომი დამთავრდა, დაბრუნდით ბატონიშვილთა. მე როგორ გამითარდა თქვენი ცხოვრება? ესეთი წყვეტა ქონდათ, ხო, 4 წელი ომში. ომი ბანალური სათქმელია, მაგრამ ომი არის სიკვდილი და საშინელი. კარგი რამე ომში არ ხდება. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. აი, აი, ჩამოხვედით და მე ჩამოვედი და შემდეგ მე სწავლის გაგრძელება მინდოდა და მე და ჩემი მეგობრებმა რა თქმა უნდა გავაგრძელეთ აი გეოლოგიურზე შევიტანე განცხადება და ახლა მე ხო კარგი მოსწავლე ვიყავ მაგრამ რამოდენმე ოთხიანი მქონდა და ამიტომ პირდაპირ უგამოცდოთ არ დამსვეს რა იცი ხაჭაპურზე მაგალითად პირდაპირ დასვეს ხო სანეკონდა
Xoda moxta iserom me tsalyan chota drom cheboda mosamzadeblad. Yeah. 42 წლის შემდეგ მე ხელიან მომეკიდა ეს ვის ეცალა მაგის ვის და სულ რაღაც ერთი თვეც ამჩებოდა და დრო არ დამჩა რომ გემახსენებია ყველაფერი და ნუ ჩავიჭერი ხო გული დამწვა მაგრამ რას ვიზამდი და მე მეგობრებმა მითხრეს რომ შოთაო შენო სპორტი გიყვარდაო და მოდი ფიზკულტურის ინსტიტუტში შევიტანოთ განცხადება გამეცინა მე გამეღიმა და რაზე გეღიმებაო და კი მაგრამ არსებობს ასეთი ინსტიტუტი თქვა არ ვიცოდი თუ არსებობდა ახლა სპორტი კი მიყვარდა მაგრამ მისი პროფესიით გახდა მე თავში არ მომსვლია ჯერ რა თქმა უნდა არასერიოზულად მივიღე შემოთავაზება მაგრამ შემდეგ იმ ღამეს ჩაუფიქრე ახლა 6 წელწადი გამიცდა ომში ვიყავ ახლა მეშვიდე წელი მიცდება. რო ჩამოვიდე მომავალ წელს კიდე 59 წელს არა ვარ გარანტირებული რომ მოუხდე, იმიტომ რომ ბოდიში ეს დარღვევი მაშინაც იყო იმონდა და ჩემი ოჯახი არ იყო ისე მდიდარი ხარები იყო და გადავწყვიტე შევსულყავ წელი რო არ დამეკარგა. ჩავერიცხე აქ ინსტიტუტში სხვათა შორის საინტერესოა ის ამბავი რომ სამხედრო ფორმამ რო იტყვიან ძალიან ხელი შემიშალა მითხრეს რომ შემიშალა მე მგონა პირიქით წაგეხმარებ არა მითხრეს რომ სამხედრო ფორმით სხვა ჩასაცველი მაინც არ მქონდა ხო და ჩემ ოჯახის მას და ომის დროინდელი იყო და ხო იცის ყველა ღარიბად ცხოვრობდა და მითუმეტეს რომ ერო ის ომში მონაწილებს შეღავათი აქვსო ჩარიცხვაზეო და ახლა სხვათაშორის გპში და სამან შემიშალა ხელი იმიტომ იქ მეკითხეს რომელ ფრონტზე იყავი სად იბრძოდი აი აქაც სამ ფიზკულტურის ინსტიტუტში ფიზიკაში მკითხა ლექტორმა რომ გამომცდელმა რომელ ფრონტზე იყავი სად იბრძოდი როგორც იბრძოდი და თანაც ახლა როცა შეფასებაზე მიდგა საქმე მეუნება ახლა ფიზიკო შენთვის სულ ერთია 5 დაგიწერ თუ 3 დაგიწერ სულ ერთია შენთვის არა აქვს ამას მნიშვნელობა მაინც ჩაგრეცხვენ და დამიწერა 3-იანი ახლა მე ტრაგედიათ არ გამიმიღია ეს ამბავი იმიტომ რომ იმდენად ნაწყენ ვიყავი რომ გპში ჩავეჭერ სადაც მინდოდა რომ ვორიანც რომ დაეჭერა დაეწერა რა თქმა უნდა წინამ არაფერს არ ეტყოდი პროტესტს არ განაცხადებდი. Ну ჩავირიცხე, მაგრამ ამ სამიანმა მე შემდეგ დამაკარგინა სტიპენდიას აღებულობ პირველ სიმესში. Да სწავლის ფულიც გადამახდევინეს. გატუშოთა, ეს ძალიან გრძელი ისტორია, სიამოვნებით მოგისმენთ, მაგრამ გადაცემაში ხო ის ცოტა ცოტა. კი, მე ესე დავსვა მაშინ ამ კითხვას. აი ომის ყველაფრის მიუხედავად, ცხოვრებამ გაამართლა. მაყოფილი ხარ თქვენი ცხოვრების? მაყოფილი ვარ ნამდვილად. ან გააჩნია რა პერიოდში ახლა ძლიანობაში დღეს ახლა აი რომ გადახედავ ომი დამთავრდა და წავიდა ნორმალური ცხოვრება. ვისწავლებ სწავლობდი სწავლობდი კარგად სწავლობდი თანაც მესამე კურსზე უკვე სტანინის სტიპენდია როცა დამინიშნეს ბინას დავიქირავე და დახმარებაც ამჭირდებოდა მატერიალური მდგომარეობა გაუმჯობესდა და კარგად სწავლობდი დაამთავრე ასპირანტურა შემდეგ დავიცავი დისერტაცია მოსკოვში ხო და წავიდა ჩვენ მე ვიყავი კათედრის დოცენტი ბოლოს ახლა პროფესორი 2000 წლიდან ასე რომ ნორმალურად მიდიოდა ცხოვრება აი დღეს არავითარი მნიშვნელობა არ აქვს ამ შენი განათლებას თქვენი კარგად მოგეხსენებათ ჩაგვრეცხეს ყველა და ქვარს არა მოდი ესე ნუ იყვი ბატონო შოთო აბა ასე გამოვიდა არავითარი ეს რაღაც დროებითი ვარიანტია მე დარწმუნებული ვარ რომ ყველა ადამიანი ვინც ახლა აქ სტუდიაში ზის და იქ
ვიყურებს ახლა ის თქვენ გისმენთ პირიქით მე შემიძლია პირადად ჩემგან მადლობა გითხრათ იმისთვის რაც თქვენ ომში გააკეთეთ მადლობა გითხრათ თქვენს და ყველა თქვენი თაობის ადამიანს ჩვენი უმეტესობის ბაბუები ბებიები დაახლოებით იგივე ბიოგრაფიის ხალხია როგორც თქვენ და ხა ჩარიცხვაზე ლაპარაკი ძალიან ცუდია დიდი მადლობა ბატონ შოთა ბუაძე იყო ჩვენი სტუმარი ბატონ შოთა მე თქვენ ადგილას მემუარებს დავწერდი აუცილებლად მოვიცილდი ამისთვის